რა თქმა უნდა მნიშვნელობაა, რომ იყოს ადგილობრივი მედია, რატომაც არ უნდა იყოს. თავიანთ ინტერესებშია, როგორც უნდათ ისე იქცევიან. ხელისუფლებას გულისხმობ? აბა მე ხო არ ვიქნები, ან თქვენ. იმათი ხელშია ყველაფერი, უნდათ დახურავენ, უნდათ გახსნან. თქმა უნდა, სიმართლე ხო იცი, ძნელი მოსასმენია. ერთი რეგიონის ის იყო და ყველას გვინდოდა რომ რაღაცა გაეშუქებინათ და გაგვეგო. მეტნაკლებად რაც იქნებოდა, ასე კარგი იყო თუ ცუდი იყო, ვიგებდით რაღაცებსა და ნამდვილად არ არის კარგი რომ დაიხუროს, იყვეს, რატომ არ უნდა იმუშაოს თრიალეთმა. დიახ, მნიშვნელოვანია რომ უნდა იყვეს რეგიონში. აბა არ უნდა იყვეს გაშუქება? კიდე თქვენ ხა მედია ხართ, რომ ცოტა სიმართლე რაღაც გაიტანოს ხალხმა. თრიალეთი არ ვეგებ მარტო. რეგიონალურ ამბებს. ძალიან ცუდია რომ ეხურება თქვენ ტელევიზია, მაგით გებულობთ ჩვენ დადებით ხარებს ტელევიზიის უარყოფითი კრიმინალური საკითხები, საბავშვო გადაცემები თუ კულტურულ თუ ყველა იმაზე. ძალიან ცუდია რომ ეხურება თქვენ ტელევიზია. იქნებ გამოჩნდეს ვიღაც თვითონ რაიონის ხელმძღვანელობა უნდა იყოს დაინტერესება ამ თუ შეინარჩუნოთ და შეერჩეს ეს რაიონი თვითონ ამას. ქართლის შიდა ქართლის იმას მოსახლეობას ეს ტელევიზია.